მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ნახვა ასევე შეგიძლიათ ვიდეო ვერსიის ნახვა ჩვენს ვებგვერდზე SK News.gz. ახლა კი რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს თემას, დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ კბილის ერთ-ერთ დაავადებაზე, პარადონტიზზე, პარადონტოზზე, როგორ ვლინდება ეს დაავადება და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჯანმრთელი კბილები გვქონდეს. საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემა ამის პირდაპირ ეთერში ექიმი სტომატოლოგი იმედა ინესარიძე მოგვცემს. მოგესალმებით ბატონო იმედა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა თქვენ. პირველ რიგში რომ დავიწყოთ, რა არის პარადონტოზი, რომ აგვიხსნათ და აუხსნათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს. მე დიდი მადლობა მოწვევისათვის პირველ რიგში და ძალიან გამიხარდა რომ მომიწვიეთ. რაც შეეხება უშუალოდ ამ დაავადებას, ესეთი გავრცელებული დაავადება ჩვენს ყოფაში, ასე ვთქვათ, ძალიან ასე ვთქვათ იდიოპათიურ დაავადებად ითვლება. აი ესეთ დეგენერაციულ ცვლილებებს იწვევს ორგანიზმში, რომ ეს თვალნათლივ ჩანს პირის ღუში, როცა პაციენტი მოდის ექიმთან. აი ესედაც თვითონაც ვიზუალური ფაქტორით ეტყობა ადამიანს, აქვს პრობლემები ღეჭვასთან დაკავშირებით და სხვა ისეთი ჩივილები, რაც შეეხება ორგანიზმის უძნელდება კვება, ჰიპერემია აქვს, ანუ შეწითლებულია ღრძილები, გაშიშვლებულია ამ შემთხვევაში ღრძილის კიდეები, რომელიც უფრო ნათლად ჩანს და ეს აწუხებს პაციენტს და ეს ყველაფერი ფრომ ძიმე ფორმებში რო გადადის. დიახ, თვითონ კბილში რა პროცესები მიმდინარეობს გარდა ამ სიმპტომებისა? კბილში ერთადერთი პროცესი, არანაირი პროცესი არ მიმდინარეობს, ერთადერთი ამ გაშიშვლების ფონზე იმოტებს მგრძნობელობა კბილებში. ანუ პაციენტს უჭირს ცივი წყლის დალევა, თბილი ჩაის, მაგალითად თბილი საჭმლის მიღება და ეს მოქმედებს ემალზე, რა თქმა უნდა, იქ ერთმესამედზე, ერთმეორეზეა გაშიშვლებული ღრძილის კიდე, აღარ აქვს საერთოდ და ამის ფონზე პაციენტს უჭირს, კვებას უჭირს, რა სიმართლე რომ გითხრათ. ეს პაროდონტიდან გამომდინარეა, იმიტომ რომ როცა უკვე ამ დონეზეა მისული ადამიანი და ეს ჰიგიენასთან არის დაკავშირებული, როცა არ უვლის ან ვერ უვლის რაღაცა მიზეზების გამო, ან ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს მხოლოდ ჰიგიენასთან დაკავშირებული მიზეზების გამო შეიძლება დაემართოს პარადონტოზი? პირველ რიგში კიდევ რა მიზეზები შეიძლება იყოს? მრავალი სხვა ინფექციური დაავადები, სოკოვანი დაავადებები ძირითადად, რომელიც კბილის ნადებში არის, ეს ძალიან დიდი რაოდენობით არის, დაახლოებით პირის ღუში 500-დან 550 ბაქტერიამდე მძვინვარებს, ასე ვთქვით, პირის ღუში. და ეს დროდადრო იმუნიტეტის დაქვეითების შემთხვევაში თავს იჩენს პირის ღუში და ადამიანი უკვე ავადდება ქრონიკულად, მერე უფრო წვავდება და ეს მიმდინარეობს წლობით, შეიძლება ერთი წელი, ორი წელი და მერე იქამდე მიდის პაციენტი, რომ იკარგება კბილები პირის ღუში და ეს, რა თქმა უნდა, ორგანიზმზე აისახება, არამარტო პირის ღუზე, არამედ მთელ, ასე ვთქვათ, საჭმლის მომნელებელ სისტემაზე, რომ როდესაც ვეღარ ღეჭავს ადამიანი, მერე იქ უკვე ზიანდება კუჭიც, ნაძლავებიც და ასე შემდეგ. დიახ. რჩევები რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, თუნდაც თქვენ ახსენეთ საკვები, აი თუ გარდა იმისა, რომ ჰიგიენა უნდა დავიცვათ და ზედმეტი საკვები, ასე ვთქვათ, კბილებიდან გამოვდევნოთ, გარდა მაგისა, როგორი საკვები უნდა მივიბრუნოთ, რა როლს თამაშობს ზოგადად საკვები, სასმელი, თამბაქო და ასე შემდეგ? პარადონტოზის და აი კარგად ახსენეთ, ეხლა თამბაქო, რა თქმა უნდა, თამბაქო, ალკოჰოლი, არასწორი კვება და პირველ რიგში ჰიგიენა, რომელიც ასე ვთქვათ ანგრევს და საწყისი ეტაპია დაავადების. თამბაქოს რაც შეეხება, თამბაქო ძალიან უარყოფითად მოქმედებს პირის ღუს, განსაკუთრებით პაროდონტის შემთხვევაში. აქ სისხლის მიმოქცევის მოშლა ირღვევა პირის ღუში, ყბებში, ამ შემთხვევაში კბილების გარშემო, ღძილების, პაროდონტის გარშემო და აქედან უკვე ვლინდება ის ძირითადი დაავადება, რასაც ქვია პაროდონტი. მე ეს პაროდონტი გადადის იქ ნადების სახით, ირღვევა იქ კბილთა მწკერებში, ჩადის ეს საჭმლის ნარჩენები, ჰიგიენის მხრივ, როცა არ უვლის პაციენტი
არის მინდავს თავის დროზე არ მიდის ექიმთან, ექიმ სტომატოლოგთან, რომ წელიწადში ერთხელ მაინც უნდა გაიწმინდოს იქ ნადები, ქვები და მოცილდე ზედმეტი რაც არის, რაც საწყისია უშუალოდ ამ დაავადებისა, აი ამაში გამოიხატება ყველაფერი. რა შეეხება საკვებს, ახლა საკვები რა თქმა უნდა, იქ ალკოჰოლზე გავამახვილეთ ყურადღება, იქ ალკოჰოლის ხშირი მიღება, ცხელი ცივი, რა თქმა უნდა. საკვები ახლა ყველა ადამიანი ღებულობთ, ყველანაირ საკვებს, მაგრამ აქ ზომიერებაზეა ლაპარაკი. დიახ. ყველაფერი ზომიერად უნდა მივიღო და რა თქმა უნდა, უნდა დავღეჭოთ იმდენად, რამდენად შეიძლება იმ საკვებს დაღეჭვა. დიახ. თქვენ კბილების ქვებისგან გაწმენდა ახსენეთ და ერთ-ერთი გზარი იმისა, რომ ეს დაავადება თავიდან ავიცილოთ. პირველ რიგში, დიახ. რა პერიოდულობით უნდა მოხდეს ამაზე ექიმთან ვიზიტი, გაწმენდა, თქვენ რას ურჩევთ ამ კუთხით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს? ნუ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, ახლა 18 წლის პრაქტიკოსი ექიმი ვარ და რასაც ხედავ ჩვენს რაიონში, როგორ აღიხსენთ, კატასტროფულ მდგომარეობა, ზოგჯერ იმდენად კატასტროფული, რომ პაციენტი რჩება უკბილო რა. ფაქტიურად ჰიგიენის დონე არის, ასე ვთქვათ, ნულამდე მიყვანილი. დღევანდელ თაობას კიდევ ვინც აი მოდიან და ვეუბნებით, რომ აი ეს პრობლემები გაქვთ, უნდა მიხედოთ. პირველ რიგში ფინანსებზე აქ დამოკიდებული ყველაფერი. თუმცა ზოგადად აი როგორ და თავი რომ დავანებოთ ამ ფინანსებს და ჩვენი მოსახლეობის დამოკიდებულებას, თუმცა შეიძლება, კი, რა პერიოდულობით არის საუცილებელი გაწმენდა? რა პერიოდულობით, როგორც წეგანო ახსენე, წელიწადში ერთხელ თუ არა ორჯერ მაინც, ხო, ეს კბილზეა დამოკიდებული. ეს რა თქმა უნდა ორგანიზმზეა დამოკიდებული. არის პაციენტების კატეგორია, რომელსაც წელიწადში ორჯერ და ორჯერ კი არა, სამჯერ, ოთხჯერ სჭირდება მოსვლა და კიურეტაჟის ჩატარება, ანუ კბილები და ნადებების, ქვების მოცილება, დასაბჟენი კბილების დაბჟენა, ანუ კარიესული რღუების დაბჟენა, საჭირო შემთხვევაში ორთოპედიული ჩარევა, ანუ კონსტრუქციების გაკეთება, ხიდისებური პროტეზირების გაკეთება, ეს ყველაფერი თანდებია, გამიგეთ? გარდა გარემო პირობებისა, რაც დაავადების გამოწვევია და რაზეც თქვენ საუბრობთ, ბატონო იმედა, და თუ რა როლს თამაშობს ზოგადად არასწორი თანკბილვა, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში პატარაობიდანვე აღმოაჩნდება თხოლმე ბავშვობიდანვე, რამდენად მნიშვნელოვანია ესეც? სწორად დასმულიგი შეკითხვა და მე მართლაც პირველ რიგში ამას აღვნიშნავ და მაგას კიდევაც ვიტყოდი. ანუ პატარაობიდანვე აუცილებელი მშობლებმა ყურადღება უნდა მივაქციოთ ამ შემთხვევაში. მე თვითონაც მშობელი ვარ და ამას დიდ ყურადღებას ვაქცევ, ამით რომ ჩემი მაგალითიდან ჩემ შვილს 2 წლის განმავლობაში ეკეთა ბრეკეტები იმის გამო, რომ მარა იმიტომ რომ მე სტომატოლოგი ვარ და შევამჩნევ, რომ სჭირდებოდა იქ ორთოდონტიული ჩარევა და ეს გავაკეთეთ იმის გამო, რომ მომავალში ასეთმა ჩარევამ შედეგი მოიტანოს პირველ რიგში და თანკბილვა იყოს სწორი და ეს უპირველესია ადამიანის, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში, როცა თანკბილვა არ არის სწორი, ერთ-ერთი მიზეზი აი ამ პაროდონტის დაავადებებისა სწორედ ეს არის. როცა ადამიანს არასწორი თანკბილვა აქვს, ამ შემთხვევაში ყურადღება უნდა მიექცეს იმას, რომ იქ უნდა გაჩასწორდეს ამა თუ იმ მეთოდით, ამ შემთხვევაში ან ბრეკეტით, ან სპეციალური ფირფიტოვანი აპარატები არის, რომელიც კეთდება ორთოდონტების მიერ და ეს ყველაფერი უნდა იყოს საყურადღებო. პირველ რიგში შობლისთვის და მერე, რა თქმა უნდა, სპეციალისტმა უნდა გააკეთოს თავის საქმე ხუთიანზე. რაც შეეხება ახლა იმას, რომ არ აქცევს ადამიანი ამას ყურადღებას, თქო ბავშვმა რა იცის, აბა, ხო არ იცის რა იმანო. დიახ. და როგორ უნდა მოხდეს ეს პრობლემა და პირველ რიგში როცა პირველი ვიზიტის შემთხვევაში მიდის ექიმთან პაციენტი, რა თქმა უნდა, ექიმმა უნდა აღნიშნოს და უნდა შეახსენოს, რომ აი ასეთი პრობლემა და აუცილებლად ყურადღება მიექცეს და განსაკუთრებით პატარა ასაკში. ხო, აი სწორედ ეს უნდა მეკითხა ბატონო იმედა და ჩვენში ყველაზე მეტად რა ასაკშია გავრცელებული ეს დაავადება, პარადონტოზი ძირითადად არის ასაკობრივი? კი, ასაკობრივია. აქ ასაკობრივში რაც შეეხება ეს უფრო ძირითადად 30-35 წლის, 40 წლის ასაკში ხდება ძირითადად, როცა უკვე შუახნის პერიოდს აღწევს ადამიანი და დაახლოებით 30 წლამდე ცხოვრობს, შეიძლება მოვიდეს ადამიანი და გითხრას 30 წლის აღარ და პირველად თავს სტომატოლოგთან.
თითქმის კვირა შეიძლება ყოველდღე არა, მაგრამ კვირაში ერთხელ მოვიდეს ადამიანი და მიტრაზო პირველად აღარ საერთო სტომატოლოგთან. აი წარმოიდგინეთ 30 წლის განმავლობაში ადამიანი ასე ვთქვათ იკვებება და არ ზრუნავს თავის პირისხულზე. იმას სიამოვნებს როგორც ჭამს, როგორ დადის საზოგადოებაში, ლამაზი კბილები აქვს, რის ხარჯზე, თავისი ჯანმრთელობის ხარჯზე, ხო? მე 30-35 წლის ასაკში უკვე იჩენს ეს დაავადება თავს, იმიტომ რომ ჰიგიენას არ ექცევა ყურადღება. ბავშვებში რამდენად ხშირია ეს დაავადება? ბავშვებში ძალიან იშვიათად, ძალიან იშვიათად, აქ უფრო როგორც ყურადღება უნდა მიექცეს, როგორც გითხარი თანკბილოს, ან თანკბილოს პრობლემის გამო შეიძლება იყოს რაიმე პრობლემა, თუმცა იშვიათად, ძალიან იშვიათად. უფრო ზრდასრულ ასაკში შუახნის განსაკუთრებით მამაკაცებში ეს თამბაქოს და ალკოჰოლის ზემოქმედების გამო უფრო ხშირად ხდება ვიდრე ასე ვთქვათ ქალბატონებში. აა ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბროთ გარემო ფაქტორებზე და არა მარტო გარემო ფაქტორებზე, საინტერესოა ბატონო იმე და პირველ რიგში აი რომელი სიმპტომის დროს ხდება აუცილებელი ექიმთან ვიზიტი და აი რომელი სიმპტომით უნდა ვივარაუდოთ რომ შეიძლება ჩვენს კბილებს პრობლემები აქვს და აუცილებლად ექიმთან უნდა მივიდეთ? სხვათაშორის, როგორც გითხარით, პირველი სიმპტომად არ ითვლება ეს ის ვიზუალური ფაქტორია, როცა ადამიანს ხედავთ, რომ გაშიშვლებული აქვს და ფესვები უჩანს. შეიძლება უმტკივნეულოდ მიმდინარეობდეს, არც ნადები ქონდეს, არც ასე ვთქვათ, რბილი ან მაგარი ნადები ქონდეს. აი სიმპტომი, რასაც ქვია, სიმპტომი უკვე მწვავე ფორმებში რო გადადის, უკვე იქ სისხლი პათოლოგიური ჯიბეები, როცა ჩირქოვანი პროცესები როცა მიმდინარეობს, უკვე სიმპტომი მერე ვლინდება. თავიდან ამას თავს არ იჩენს. თავს არ იჩენს, არანაირი ტკივილი არ აწუხებს. ერთადერთი კომფორტ დისკომფორტი აქვს. აი როგორც თავში აღნიშნე, ცივზე და ცხელზე კონდე შეიძლება რეაქციები თავიდან და ამის გამო მოვიდეს სწორედ ექიმთან და ექიმ აღმოაჩინოს, რომ ამა თუ იმ ადამიანს აქვს პაროდონტოზი. რაც შეეხება პარადონტოზის დიაგნოსტირება მკურნალობას, როგორ და ჩვენთან რა მეთოდებით ხდება? პირველ რიგში რაც მთავარია, პაციენტი უნდა მივიდეს ექიმთან და ექიმმა უნდა ნახოს, იქ უნდა შემოწმოს მთელი პირისხო, თითოეული კბილის გარშემო, ირგვლივ ქსოვილი, ასე ვთქვათ, დრუილს რომ ეძახით, ღძილის კიდეები რამდენად ეკვრის კბილის მთლიანობაში, არის თუ არა პათოლოგიური ჯიბეები, არის თუ არა ნადებები, არის თუ არა ასე ვთქვათ კარიესული ღრუები და ეს ყველაფერი მთლიანობაში დიაგნოსტირებას სვავს ექიმი, დიაგნოზი გამოაქვს, რამდენად პირველი ხარისხისაა, მეორე ხარისხისაა, დაზიანება თუ უფრო მაღალ ასე ვთქვათ მეოთხე, მეხუთე ხარისხის, უკვე იქ თავს იჩენს უფრო მძიმე შემთხვევები, როცა კბილი ირყევა უკვე დაგვიანებულ შემთხვევაში, როცა შემოდის. დიაგნოსტირება მხოლოდ და მხოლოდ ამაში გამოიხატება, უნდა მივიდეს იქ, რა თქმა უნდა, დიაგნოსტირებაში ვიყენებთ რენტგენოლოგიურ გამოკვლევებს აუცილებლად, თუ გჭირდება და ეს აუცილებელია, ლაბორატორიული გამოკვლევებიც და ეს ხშირად ჩვენთან ვერ ვაკეთებთ ამას, იმიტომ რომ არა გვაქვს სათანადო აპარატურა და ვაგზავნოთ ხოლმე უფრო თბილისში, დედაქალაქში, თანდანაც მე უფრო კარგად და უფრო ხარისხიანად ვსვამ დიაგნოზს და რას უნდა ვებზოლოთ, რა ბაქტერიებს უნდა ვებზოლოთ, სოკოები გვაქვს, სპორები გვაქვს, რაც შეეხება აი დიაგნოსტირებას, მე სრული დიაგნოზი ისმევა უკვე ბოლოში, როცა ამ კვლევებს გავაკეთებთ. როგორც რენტგენოლოგიური, ისე ის დანარჩენი და მე მკურნალობას რაც შეეხება, ახლა გავაგრძელებ კითხვას თან. მკურნალობას ეს კომპლექსურად მიმდინარეობს, რა თქმა უნდა. ეგ დიაგნოზიდან გამომდინარე, რაც შეეხება რომელი ხარისხის დაზიანება გვაქვს, ამ შემთხვევაში უკვე ეგ დიაგნოსტირება ექიმისთვის, რა თქმა უნდა, და პრაქტიკოსი ექიმისთვის, ამას მე ყოველდღე ვაკეთებ, რა თქმა უნდა. ხვდები ამ, როგორც გითხარით, ძალიან ხშირი არის. ყოველ, როგორ გითხრათ, აი 10 პაციენტში შეიძლება 2 პაციენტს, შეიძლება კი არა 100-ს არის რა. ხშირი შემთხვევებია. ну განსაკუთრებით კიდევ მაღალმთიანი სოფლებიდან. აა მაღალმთიანი რატო? ანუ კლიმატის მაგას, კი, მაგასაც გეტყვით აუცილებლად, აი ვარ დამიწყებო და ეს დავიტყვი მაგასაც, რომ რაც შეეხება იმ
მაღალმთიანს და რატო შევეხე მაღალმთიანს? ანუ იმიტომ რომ იქ არ შეუძლიათ და ვერ და არ აკეთებენ და ვერ უვლიან კბილებს, რა თქმა უნდა, ამა ესეც არის პირველ რიგში. მე არ ვიტყოდი იმას, რომ არ იციან. იციან, მაგრამ დროის ფაქტორი ერთი და პირველ რიგში ის წყალი, რაც თავური, გარემო პირობები, საკვები, წყალი. რაც შეეხება წყალს, მაგრამ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. რა თქმა უნდა, პირველ რიგში წყალი, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმის 96% წყლით შედგება, დანარჩენი კუნთოვანი ქსოვილი და ძლოვანი ქსოვილი, რაშიც დამერწმუნებით ეს ასია და წყალი, წყლისგან ვიღებ ჩვენი მინერალებს, რაც ჩვენ გვჭირდება სასიცოცხლოდ და ეს ყველაფერი რაც არ არის წყალში ამ შემთხვევაში მაღალმთიან რეგიონებში, მაგრამ ჩვენი რეგიონი სწორედ მაღალმთიანი რეგიონია და აქედან გამომდინარე ის მინერალები, რომელიც არ არის, სწორედ საწყისი ეტაპი არის დაავადების, ასე ვთქვათ, პროგრესირებაში რა. ჩვენი გადაცემის დრო თითქმის იწურება, ბატონო იმედა და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, აი უკვე მკურნალობა დიაგნოსტირების შემდეგ რამდენიმე რჩევა მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, აი უკვე მკურნალობის შემდეგ როგორ უნდა მოიქცნენ და რა უნდა გააკეთონ იმისათვის, რომ შეინარჩუნონ ასე ვთქვათ ჯამრთელი კბილები. ნამდვილად. რა შეეხება ახლა მკურნალობის დამთავრების მერე, რა თქმა უნდა, იქ თითოეული პაციენტი აიქ მის მიერ, ასე ვთქვათ, მკურნალობის მერე ვაძლევთ რჩევებს, რა თქმა უნდა, იმ ხშირად უნდა მოვიდეს სტომატოლოგთან და უნდა გაიკეთოს ის საჭირო პროცედურები, რაც უკვე ეს ერთჯერადად არ ხდება, რაც მთავარია ასეთი დაავადების შემთხვევაში. კომპლექსური მკურნალობა როცა კეთდება, წელიწადში ხანდახან სამჯერ გვიწევს ხოლმე პაციენტის დაბარება სტომატოლოგიურ კაბინეტში, რომ ის კომპლექსური მკურნალობას აზრი ქონდეს და არ განმეორდეს მერე და შევაჩეროთ თავიდან ბოლომდე ვერ აღმოგვყროთ ამ დაავადებას, იმიტომ როგორც გითხარით თავში ძალიან ცუდი დაავადება რა, ასე ვთქვათ, და თვითონ სიტყვიდან გამომდინარე იდიოპათიური დაავადება, რომელიც არ ექვემდებარება იმ მკურნალობას რა. თვითონ პაციენტს ინდივიდუალურად უნდა მიუდგით ამ შემთხვევაში, რომ უმკურნალო ზოგს თქვათ ესა თუ ის მედიკამენტი, შველი ზოგს არ შველის და აქედან გამომდინარე ის ლაბორატორიული კვლევები, რაც არის, რენტგენოლოგიური კვლევები, რაც არის, ეს ყველაფერი გვეხმარება, რა თქმა უნდა, დიაგნოსტირების დასმაში და რაც მთავარია კიდევ პერიოდულად უნდა მივიდნენ, აუცილებლად უნდა მოვიდნენ სპეციალისტთან და აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება, რაც თავია. პირველ რიგში ჰიგიენას უნდა მიექცეს ყურა და ძალიან დიდი ყურადღება, რომ დღევანდელი მედიცინა უკვე იმ დონეზეა მისული, რომ უფრო მეტი და მეტი და უფრო კარგი და ხარისხიანი, ასე ვთქვათ, მკურნალობების მეთოდები არსებობს. უბრალოდ ადამიანი უნდა მივიდეს და არის. მადლობა, მთავარი. მადლობა. ერთადერთი პრობლემა დღეს და საერთოდ ასე იყო, რომ სტომატოლოგთან უფრო ძნელად მიდის, ვიდრე ზოგად ქირურგთან ადამიანი და უჭით, კრესლოზე დაჯდომა უჭით, ძალიან ეშინია. თუმცა ვარწმუნებ და ძალიან კარგი, დიდი მადლობა. უბრალოდ კარგი არ არის რომ ეშინიათ. ხო, არ არის კარგი, რა თქმა უნდა, რომ ეშინიათ. დავურჩეთ რომ გადავლახოთ. მივიდნენ და გადავლახოთ ეს შიში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო იმედა მომცენებისათვის, საინტერესო საუბრისათვის. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენ დღეს პარადონტოზზე ვსაუბრობდით და ჩვენი გადაცემის სტუმარი ექიმი სტომატოლოგი იმედა ინესარიძე იყო. დაგემშვიდობებით, ჩვენ მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ჯანმრთელობას გისურვებთ, ნახვამდის.